მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ჩვენთვის საყვარელი. ყველა დანარჩენი ტარო, რაც კი გამოდის, აგებულია აი ამ ტაროზე, კლასიკურ ტაროზე, ტარო რაიდერ-ვეითის ტაროზე. ამ სტილზე, ოთხი სტიქია, კვერთხები, თასები, მონეტები, და რა ქვია იმას, და ხმლები. კეთილი, დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ასე. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? ჩვენ ვსაუბრობთ რაღაცა პერიოდზე, 15-დან თვის ბოლომდე. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. აი ამ პერიოდში რას გირჩევთ ტარო? სხვადასხვა სფეროში. აი მაგათად პირად ურთიერთობაში, ურთიერთობის დაწყებას. რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა? კარიერული რაღაცა ჩანაფიქრის განვითარებას, რამდენად წარმატებას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს საქმიანობა, აგრეთვე ჯანმრთელობა, მკურნალობის დაწყება, რამდენად შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა. ნახოთ და თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად. შევეკითოთ 15-დან თვის ბოლომდე, 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა ეს პერიოდი რას მოგიტანთ. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ძალიან ისე სხვადასხვა მაცდურად შემოდის თქვენ ცხოვრებაში, საჩუქა არის რაღაცა კარგი ფლირტი, ლამაზი წუთები, დაპატიჟება, ისა ესა, და თქვენც გაგიჩნდებათ სურვილი. ვნახოთ რას მოიტანს ეს ამ პერიოდში ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა იქნება გადასახედი და სხვადასხვა სერიოზულად არ მიუდგეთ, იმიტომ რომ სრულიად შესაძლებელია, რომ ამ პერიოდში თქვენ ვიღაცა შეგიყვარდეთ. ისე შეგიყვარდეთ, რომ მთლიანად მოიცვას თქვენი აი გონება. აი სამოძრაო სივრცე აღარ ქონდეთ, აი შეიძლება ისე შეგიყვარდეთ, ნახეთ. აი დემონი ამოვიდა. მაგრამ ეს მართლა ეხლა რქებიანი და ბეწვებიანი კაცი კი არ არის. ეს არის ენერგია. რამდენთან ჩვენ მთლიანად ენერგიებში ვიმყოფებით, ხო? უარყოფით ენერგიები, დადებითი ენერგიები. და ესე იგი, ამ პერიოდში მიიღეთ ეხლა ეს ინფორმაცია, როგორც თქვენთვის გამაფრთხილებელი. შეიძლება ამ პერიოდში თქვენი ურთიერთობა ისე გასერიოზულდეს და ისეთ გრძნობებში გადაიზარდოს, რომ თქვენ ჩანხართ შემდეგ აი რაღაცნაირად მთლიანად მოცული აი ამ გრძნობებით. ამიტომ ფრთხილად იყავით, გააკონტროლეთ საკუთარი გრძნობები, არ შეიყვაროთ არავინ ბოლომდე. აბა ნახოთ ერთი, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, რას მოიტანს ეს ურთიერთობა. აქ ჩანს ოთხიანის მონეტები და ნუ უფლებას ვიტოვებ, რომ ბოლომდე არ წავიგითხო. რამდენთანაც თქვენთვის მომინდვია ეს სიტუაცია, მე გაფრთხილება გითხარით, უკვე გამაფრთხილებელი ინფორმაცია უკვე გამოგიგზავნეთ, აი ეს როგორც გზავნილი, აი ისე უკვე დანარჩენი თქვენ იცით, როგორ მოიქცევით ამ ურთიერთობაში. შემდეგ 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. ნახოთ ეს პერიოდი რამდენად კარგი და ხელსაყრელი იქნება თქვენთვის კარიერული თვალსაზრისით. ნახოთ. ხუთმეტი ივნისიდან თვის ბოლომდე რამდენად ხელსაყრელი იქნება ეს პერიოდი თქვენთვის კარიერული თვალსაზრისით. ჩანს ოთხიანის მონეტები. ეს პერიოდი ჩანს რაღაც ცოტა არ იყოს რთული, იცით, რთული და საფრთხილო. რაღაც ისეთი პერიოდია, რომ პერსპექტივა არის დიდი ბედნიერებისაც. და აგრეთვე წყალქვეშა დინებებიც რომ გააქტიურდება. წყალქვეშა დინებებში ვგულისხმობ
negatiur energieps, რომლებიც აქტიურდებიან იმ დროს, როცა ადამიანი ბედნიერია, როცა ადამიანს უხარია, როცა რაღაცა ნათელი გამოჩნდება ხოლმე მის ცხოვრებაში, ხო გესმით? რამდენადაც სამყაროში სულ დაპირისპირება ხდება ამ ნეგატიური და პოზიტიური ენერგიების, ბნელის და ნათელის, აი ესეა ესეც. სადაც არის ბედნიერება, იქ არის მოწყენილობაც, ხო? ამიტომ შანსები, რომელიც არის ამ პერიოდში დიდი სიხარული და დიდი ბედნიერების, თან გახსოვდეთ, რომ არის წყალქვეშა დინებებიც. აი ნახეთ. სიხარული, კარიერული თვალსაზრისით დიდი წარმატება, მაგრამ აქვე გაითვალისწინეთ, რომ, ნუ არ გაჩვენებთ არ გინდათ, რომ იქნება წყალქვეშა დინებებიც. ამიტომ თქვენს გონიერებაზე, თქვენს დიპლომატიაზე, თქვენს ჭკუაზე არის დამოკიდებული ბევრი რამე. როგორ იგრძნობთ თავს თქვენ, რამდენად გაწონასწორებულად იგრძნობთ თავს. ხიბლში არ ჩავარდეთ, თავში არ აგივარდეთ, ხო? აი ეს რაღაცა დიდი წარმატება. ეს პერიოდი კარგად ჩანს, კი ბატონო, წარმატების თვალსაზრისით. წამოწყებულ საქმესაც კარგი განვითარება ექნება. უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ შეიძლება იყვნენ მოშოვნე ადამიანები და ნეგატიური ძალებიდან შემოტევები. ამათი მოგერიებაც დაგჭირდებათ, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი ამბავია და ამისი არ შეგეშინდეთ. ამისთვის მზად უნდა იყოთ. შემდეგ 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ჯამთელობის თემა, მკურნალობის დაწყება. რა შედეგს გამოიღებს, ნახოთ. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ნახოთ. რა შედეგს გამოიღებს? მკურნალობა. ქირურგიას ეხება ეს? თქვენი ნერვიულობა. იცით რა არის, ხომ არ ეხება შემთხვევით ეს, უფრო შვილოსნობას, ქალბატონებისთვის. შვილოსნობას ხომ არ ეხება. დედობას, ბრძოლა ჩანს აქ, ბრძოლა, რომ რაღაცა აი გაიტანოთ თქვენი, შენარჩუნება ჩანს ნაყოფის, ნუ რაღაც ამისთვის მკურნალობა ჩანს, იცით? ამისთვის ბრძოლა ჩანს. აბა ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ შედეგი. შედეგი, ეს ბრძოლა რა შედეგს გამოიღებს? ეს ბრძოლა შვილის ყოვლისთვის, იმიტომ რომ აქ ამოვიდა უკვე ესეთი თემა ამოვიდა უფრო შვილის ყოვლა, დედობის სურვილი. აბა ვნახოთ დედობის სურვილის პერსპექტივა. აქ ჩანს, ესე იგი, მრავლობითი პრობლემების დაძლევა და პატარა ბიჭუკელაც ჩანს. აი ესე პატარა ბიჭუკელა ჩანს. ღმერთმა გამრავლოთ. კი ბატონო, აი ნახეთ, ოჯახი და ბავშვები. ოჯახი და ბავშვები პერსპექტივაში, ვისაც უნდა დედა გახდეს, ვისაც უნდა დედობა, ვისაც უნდა შვილის ყოლა, პერსპექტივა. ეს პერიოდი არის მშვენიერი პერიოდი დაფეხმძიმებისთვის, შვილის ყოლისთვის, მკურნალობისთვის, იმისათვის, რომ დაფეხმძიმდეთ, შვილი გეყოლოთ და ასე შემდეგ, შეგინარჩუნდეთ, ასე ვთქვათ, ფეხმძიმობა. ხო, აი ესეთი პასუხია თქვენთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. და კიდევ ერთი საკითხი დაგვრჩა. თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად, რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში? რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში, ნახოთ აბა. რასაც თქვენ გეგმავთ ამ პერიოდში 15-დან თვის ბოლომდე. 15 ივნისიდან თვის ბოლომდე ნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ. ეს არის კმაყოფილი ადამიანი, კმაყოფილება ჩანს თქვენი. ფულის აღების რაღაც პროცესში ხართ, თითქოს მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ რაღაცა რაზედაც თქვენ დაგიხარჯიათ ენერგია, ან ფული რაშიც ჩაგიდვიათ, ან გაგიღიათ ეს ფული, ხო, თანხა. თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ ელოდებთ. ეს არის თქვენი ნაღდი, თქვენი, თქვენ გეკუთვნით და ამას ელოდებით, როდის მიიღებთ.
აუცილებლად მიიღებთ თქვენ ჩანხართ კმაყოფილი, აი ერთ პიროვნულად ერთი ადამიანის ბედნიერება ჩანს, ეს კმაყოფილება ჩანს და სხვათაშორის ხანგრძლივი კმაყოფილება ჩანს. ხანგრძლივი კმაყოფილება და ესეც თქვენ მისტიური ქალბატონი, კვერთხების დედოფალი, თავისი მისტიური პატარა ფისოთი. წინა ვიდეოშიც გითხარით, ფისო ეს არის მაგიური ცხოველი და ძალიან ბევრმა არიცის, რომ კატას შეუძლია ადამიანის დაცვა, პატრონის დაცვა, უარყოფითი ენერგიებისგან, მაგიისგან, ჯადოსგან. ასუფთავებს კატა იმ სივრცეს, რომელ სივრცეშიც ცხოვრობს. ოღონდ უნდა გრძნობდეს ადამიანების მხრიდან სიყვარულს, ზრუნვას. ასეთი კატა იცავს იმ სივრცეს, იმ ტერიტორიას უარყოფითი ენერგიებისაგან, ჯადოსგან, მაგიისგან. აი ეს დაიმახსოვრეთ, კატა არის ძალიან, ასე ვთქვათ, დასაფასებელი და მოსაფრთხილებელი ცხოველი. ბევრი ძალიან ისე უყურებს კატას. კატას ენერგეტიკული თვალსაზრისით ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და ეს უნდა იცოდეს ყველამ. აი ესე. და უშუალოდ ვინ ზრუნავს კატაზე, ის ადამიანი არის დაცული ძალიან მყარად უარყოფითი ენერგიების ზეგავლენისგან. აი ესეთ. აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებო 15 ივნისიდან თვის ბოლომდე. როგორ იქნებით, რანაირად იქნებით, განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, კარიერა, ჯანმრთელობა და ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი. როგორი განვითარება ექნება თქვენს თითოეულ წამოწყებას. მინდა გითხრათ მადლობა, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე იდება დასტა. თქვენს თვალწინ ავჩეხავ. კარგად ავჩეხავ. მე ამას გაჩვენებთ ახლა პერსონალურად, როგორ ხდება ტაროს გაშლა. ესე კარგად ავჩეხავ. აი ესე დავდებ თქვენს თვალწინ, მოახდენთ ყურადღების კონცენტრირებას დასტისკენ. დაასახელებთ თემას, რა თემაზედაც უნდა ვისაუბროთ. დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ იმ შეკითხვებზე პასუხებს, უშუალოდ იმ პასუხებს. იმ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და ნუ რა ვიცი. ყველანაირად მუშაობს ეს ინფორმაცია. დაპროგრამებულიც, ასე ვთქვათ, დაპროგრამება ხდება ადამიანის პოზიტიურ ალასაზე, პოზიტიურ ველზე ხდება თქვენი აი დაპროგრამება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მოქმედებს რწმენაზე, განწყობაზე. და რწმენა და განწყობა და ეს ყველაფერი მოქმედებს თქვენს მომავალზე, რა თქმა უნდა. კი არის დაწერილი, როგორ არა, ბედის ხაზზე სცენარი არის დაწერილი, რომლის შეცვლაც არ შეგვიძლია და რომელიც მაინც მოხდება, მაგრამ ვარიანტების შეცვლა ჩვენ შეგვიძლია. ვარიანტები არის უამრავი. აი დაუშვათ, მოდის რაღაცა ავადმყოფობა, ხო, და ტარომ გიწინასწარმეტყველოთ, რომ ნუ ავად უნდა გახდეთ თქვენ ამ პერიოდში, ხო? თქვენ შეგიძლიათ უკვე რომ შეცვალოთ აი ეს სცენარი, ეს ვარიანტი. თქვენ დაუპირისპიროთ რაღაცა, უფრო ფრთხილად იქნებით, უფრო ჯამ, უფრო მეტად იზრუნებთ თქვენს ჯანმრთელობაზე. ან და კიდევ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თუ ტარო თქვენ გეტყვით, თუ ამოვა ესეთი არკანი, რომ მაგალითად კონფლიქტი გელოდებათ, ხო, ურთიერთობაში. და თქვენ ეცდებით ყველანაირად, რომ ეს კონფლიქტი აიცინოთ თავიდან. მეტი სიყვარული, მეტი დათმობა გექნებათ, მეტი მიტევება გექნებათ და ასე შეინარჩუნებთ პარტნიორს, ხო? რითია ცუდი ტარო? ასე გვეხმარება ჩვენ. გვიხსნის გონებას, გვამშვიდებს, გვაწონასწორებს და ასე შემდეგ. საკუთარ თავს ვეტყვით, რომ ესე კი არა ამ მომენტში. აი ესე უნდა მოვიქცე. შვენიერია. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მომავალ შეხვედრამდე.